მოგესალმებით ძვირფასოტალე მაყურებლებო, ეთერშია გადაცემას დასასრულები, მე კი ამ გადაცემის წამყვანი მაგდა ხვიჩია გახლავართ. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ სტასუს წარმატებულ კურსდამთავრებულებზე, ადამიანებზე, რომლებმაც საკუთარ კარიერაში მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგეს. ვფიქრობ, დღეს ძალიან საინტერესო ინტერვიუ გველოდება. ჩვენი გადაცემის სტუმარია არასრულწლოვანთა მართლმსაჯულებასა და ბავშვთა უფლებებში სპეციალიზირებული ადვოკატი და მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრედიტ სერვისის იურისტი მარიამ გურჯიძე. მოგესალმებით მარიამ და მადლობა რომ დღეს ხართ ჩვენი სტუმარი. მოდი თავდაპირველად საუბარი დავიწყოთ ბავშვობიდან. როგორ გახსენდებათ სკოლის წლები? ბავშვობა ზოგადად არის ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი და ყველაზე საყვარელი პერიოდი ადამიანებისთვის. თქვენ როგორ გაიხსენებთ ამ წლებს? მოგესალმებით პირველ რიგში, მიმესალმებით ჩვენს მაყურებელს, მადლობას გეტყვით მოწვევისთვის. რაც შეეხება ბავშვობას, კი ბატონო, ეს ნამდვილად ძალიან საინტერესო და საყვარელი პერიოდია ყველას ცხოვრებაში. გავიხსენებთ იმგვარად, რომ სკოლის წლები ჩემთვის არის ძალიან ტკბილად გასახსენებელი, გამომდინარე იქიდან, რომ ვიყავი აქტიური მოსწავლე, მათ შორის წარმატებულიც და შესაბამისად იქ რაღაც განსაკუთრებული სიძნელები არც მახსენდება პრინციპში სკოლის პერიოდში და ეს იყო ჩემი საყვარელი გარემო, ჩემი საყვარელი მეგობრებით, სადაც თავს ძალიან ბედნიერად ვგრძნობდი და აი რომელმა ბედნიერმა ბავშვობამაც გარკვეულწილად განაპირობა მე უკვე პროფესიული წარმატებაც. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვობიდანვე იყოს ეს საფუძველი მყარი და შესაბამისად დღეს ვარ იქ, სადაც ვარ და ეს ჩემი ბავშვობის, ბედნიერი ბავშვობის წყალობითაც არის, ერთგვარად. რაც შეეხება აბიტურიენტობის წლებს, ზოგ შემთხვევაში ეს არის ძალიან დამღლელი, სტრესული. თქვენ როგორ გაიხსენებთ ამ ერთ წელს, როგორი იყო აბიტურიენტობის პერიოდი თქვენთვის? კი ბატონო, აბიტურიენტობა იყო საკმაოდ აქტიური, მათ შორის დამღლელი, მახსენდება გადაბმული საათობით კონკრეტული ერთი საკითხის განხილვა, მეცადინეობა, მზადება. აი თავიდანვე ვიცოდი გარკვეულწილად, რომ სამართალზე უნდა ჩამებარებინა და აი აბიტურიენტობაში უკვე ძალიან ესეთი აქტიურად ვიყავი მობილიზებული იმაზე, რომ არ დამეკარგა არც ერთი წუთი და შესაბამისად ყველა რესურსი გამომეყენებინა. ჩემი მთლიანი რესურსი ჩამედო ამ მეცადინეობის პროცესში და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა შედეგმაც არ დააყოვნა, მაგრამ არ იყო ეს მარტივი პერიოდი, მინდა გითხრათ. გადასახედიდან ვთვლი, რომ ზედმეტადაც კი ნერვიულობდი და არ იყო საჭირო ასეთი ნერვიულობა და რაღაცებზე უფრო მარტივი შეხედვა უფრო კარგი იქნებოდა, რაღაცებისთვის უფრო მარტივად შეხედვა და თუმცაღა ამის მიუხედავად ვთვლი, რომ ეს იყო ძალიან აქტიური და საკმაოდ შრომატევადი და მერე უკვე ნაყოფიერი პერიოდიც. რაც შეეხება სტუდენტობას, აი ამ წლებს როგორ გაიხსენებთ? გაატარეთ სტასუში, როგორ გახსენდებათ სტასუში გატარებული წლები? კი, სტუდენტობა გავატარე სტასუში და ძალიან ბედნიერი ვარ ამისთვის. არ შემოვწდარ ვარ არც ერთი წამით ჩემს არჩევანში. 2013 წელს ჩავირი ცხეს დასუში საბაკალავრო პროგრამაზე სამართლის მიმართულებით, გრანტით, სახელმწიფო გრანტით. გარდა ამისა მოვიპოვეს დასუში დაფინანსებაც და უკვე პირველივე სემესტრის შემდეგ, როდესაც დასრულდა ფინალურები, არ დამავიწყდება არასდროს, როდესაც ველოდებოდი ბოლო ფინალური გამოცდის შედეგს, რამაც უკვე ნამდვილად დაადასტურა, რომ გავხდი დასუს სტიპენდიანტი, რაც მიზნადაც მქონდა დასახული. აი როდესაც დასუში ჩავაბარე და გავიგე, რომ დასუ იყო ის, სადაც მოვხვდი, ის უნივერსიტეტი, სადაც მოვხვდი, მაშინვე უკვე დასუს შესწავლა დავიწყე, ნახე რომ მქონდა სტიპენდიები და სანამ აი სექტემბერში პირველ დღეს მოვიდოდი, ჩემი მიზანი უკვე იყო ამ სტიპენდიის აღება და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ პირველივე სემესტრის დასრულებისთანავე გავხდი დასუს სტიპენდიანტი და არ შემწყდა რა ეს, ასე იყო 4 წლის მანძილზე მთელი საბაკალავრო სწავლების პერიოდში. სტუდენტობა იყო საკმაოდ საინტერესო, ძალიან ტკბილი, მინდა გითხრათ, ნუ რთულიც რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვერც კი მივიტან აბიტურიენტობის რაღაც იმ ოთხეროვნულ გამოცდასთან იმ გამოცდებს, რაც მე უკვე აქ მრავალ საგანში ჩავაბარე და მუდმივად ფორმაში, მუდმივად მსატყოფნაში მე მახსენდება ისიც კი, რომ ერთი დღეც კი არ გამიცდენია, მახსოვს მათ შორის არც ავადობის მიზეზიც დასში, იმიტომ რომ არც კი მინდოდა ეს გაცდენა და შესაბამისად ეს იყო ძალიან კარგი პერიოდი და აი იმ იქ ნასწავლმა, იმ ფუნდამენტმა მე განაპირობა უკვე ყველა ფერი, რაც დღეს ჩემს კარიერაში არის. ეს სტუდენტისთვის იქნებით მოტივაცია დარწმუნებული. რაც შეეხება სამართლის ფაკულტეტს, რატომ მაინც და მაინც სამართალი? გიფიქრიათ თუ არა სხვა პროფესიაზე და რამ გადაგაწყვეტინათ ამ ურთულეს პროფესიასთან შეჭიდება?
სამართალია ის უბრალოდ მახსოვს რომ სადღაც უკვე მეხუთე კლასში ვიქნებოდი რომ გადაწყვეტილი მქონდა ეს გარკვეულ წლად განაპირობა ჩემო ოჯახში ჩემი უფროსი ძმა სწავლობდა ამ ფაკულტეტზე და როდესაც ის პირველ კურსზე იყო მე მაშინ ბავშვი ვიყავი ძალიან და მის ციგნებში განარას ვარ ყოვდი და ვიგებდი მაშინ მაგრამ ძალიან კარგად მახსოვს ეს ხრის სამართლის კერძო ნაწილის პირველი ეს შავი და მეორე უბრალოდ ხელი შავი ციგნები რაც რაღაც ბიბლიოსავითითო სახში შესაბამისად აი აქ მივიღე მე პირველად გადაწყვეტილება რომ ეს უნდა ყოფილიყო ჩემი პროფესია თან ჩემი რაღაც პიროვნული თვისებებიდან გამომდინარე ვფიქრობდი რომ ეს ძალიან კარგად გამომივიდოდა. არ დამიზოგავს თავი, მიფიქრია სხვა პროფესიაზე ერთ ნაწილში მე ფორტეპიანოს სპეციალისტი ვიყავ იმ პერიოდში, ნუ დავდიოდი და ძალიან კარგად გამომდიოდა. ორი გზა იყო მოკლედ. ან კონსერვატორია, ან სამართალი, როგორ შორეული გზები. ახლოსაც არ დგას ერთმანეთთან, მაგრამ რა თქმა უნდა მეხუთე კლასიდან გადავწყვიტე რომ ეს უნდა ყოფილიყო სამართალი და ასე მივყევი ბოლომდე. ძალიან კარგი. სტასურს მთავარი მიზანი არის მოგაწოდოთ როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული გამოცდილები. თქვენ შემთხვევაში, აი მაგალითად სტასურს აქვს იმიტირებული სასამართლო დარბაზი, რამდენად დაგეხმარათ გამოცდილების მიღებაში და აი ამ სასამართლო დარბაზში მიღებულ გამოცდილებას როგორ შეაფასებთ, აი ამ წლებს როგორ გაიხსენებთ? აი არ დამამიწყდება, როდესაც პირველად ნახე იმიტირებული დარბაზი, როდესაც რეგისტრაციაზე მოვედი სტასურში და ეს იყო პირველი ჩემი რეაქცია იყო ვაუ, იმიტომ რომ ეს ზუსტად ისეთი იყო, ზუსტად ისე იყო მორგებული ეს ყველაფერი და გათვლილი გადანაწილება ამ დარბაზის, რომ ზუსტად ვთქვი, მაშინ ფოტოც გადავიღე ამ დარბაზში სიმბოლურად პირველი, რომ აქ ძალიან მნიშვნელოვან დროს გავატარებთ. და ასეც მოხდა. როგორც საბაკალავრო სწავლების პერიოდში, ასევე სამაგისტრო სწავლების პერიოდში ჩვენ აქ იმიტირებულ სხდომებს ვმართავდით და ერთ პერიოდში თუ ვიყავი პირობითად დაცვის მხარე, მეორე მხარეს, მეორე დროს ვიყავი ბრალდების მხარე, ან ვიყავი საერთოდ მოსამართლე, ან ნაფიცი მსაჯული, ანუ ყოველი მიმართულებით ჩვენი პროფესიული პრაქტიკული ჩვევების განვითარებისთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ამაში ძალიან გვეხმარებოდნენ ჩვენი პროფესორ მასწავლებლები. სწორედ ამან განაპირობა ის, რომ დღეს სასამართლო დარბაზში მე ძალიან თავისუფლად ვარ, ანუ უამრავი სხდომა მაქვს ჩატარებული, მაგრამ გარდა ამისა, აი როდესაც პირველად შევდგი სასამართლო დარბაზში, როგორც მხარე მფეხი, არ მინერვიულია, იმიტომ რომ ზუსტად ერთი ერთში ეს ის გამოცდილება იყო, რაც დასუს იმიტირებულ დარბაზში მივიღე და განსხვავება ამაში არ იყო. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც თეორიულ ცოდნასთან ერთად სტუდენტმა მიიღოს ეს პრაქტიკული გამოცდილება, იმიტომ რომ მხოლოდ თეორიით ფონს ვერ გახვალ, ძალიან მნიშვნელოვანია თეორიული ბაზისი, რა თქმა უნდა. სწავლების პროცესში, საუნივერსიტეტო სწავლების პროცესში, მაგრამ აი პრაქტიკული უნარჩვევების განვითარებისთვის დასუს იმიტირებული სასამართლო დარბაზი არის ძალიან კარგი შესაძლებლობა თითოეული სტუდენტისთვის, რომ აი განავითარონ ეს უნარჩვევები, საპროცესო უნარჩვევები, ჩვენ საგანიც კი გვქონდა საპროცესო უნარჩვევები, ძალიან დიდი მადლობა ჩვენს პროფესორმა სწავლებლებს, მაშინ როდესაც აი დაუღალავად ვდგამდით ერთ იმიტირებულ სხდომას და ეს იყო ძალიან კარგი გამოცდილება. იქ მოწმეც კი ვყოფილი ვარ შესაბამისად, აი ყველა მხრივიდან ამ გამოცდილებას და ვფიქრობ, რომ ეს არის ძირეული და ძალიან კარგია, რომ დასუსში ესეთი დარბაზი გვაქვს. ეს იყო თუ არა მთავარი მიზეზი, რატომაც ჩააბარეთ ამ უნივერსიტეტში, ზოგადად რომ ვისაუბროთ, რატომ უნდა აირჩიოს დასუ? ან თქვენ რატომ აირჩიეთ პირდაპირ? რატომ უნდა ავირჩიოთ დასუ? ეს არის სტუდენტზე ორიენტირებული გარემო, მის ინტერესებზე ორიენტირებული გარემო და აქ შეუძლია სტუდენტს მიიღოს საფუძვლიანი თეორიული ცოდნა, საფუძვლიანი თეორიული ცოდნასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი პრაქტიკული გამოცდილება და დიახ, სასამართლო დარბაზი ამას განაპირობებს. ზუსტად დიახ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. შესაბამისად სტუდენტმა აი ამიტომ უნდა აირჩიოს დასუ, რომ მის ინტერესებზე მორგებული თავიდან ბოლომდე სტუდენტი თვალისწინებს დასუ. აი ამ მომავალის დასუსში სუბიექტი არის სტუდენტი. შესაბამისად აი იგივე ის სასტიპენდიო პროგრამები, რაც დასუს აქვს და მერწმუნეთ, შრომის, სწავლის პირობებში აუცილებლად მიღწევადია ეს თავიდან მეც რაღაც მიუღწეველი მეკონა, მაგრამ აი გარდა მაშინ დასუს სტიპენდიანტობისა მე მახსოვს, რომ ფონდია უნანა სტიპენდიანტიც გავხდი, როგორც მაღალი GPA-ის მქონე სტუდენტი და აი ეს იყო ძალიან დიდი მოტივატორი, რომ არ გავჩერებულიყავი და დასუ გაძლევს ამას, მუდმივად გაძლევს. აი დასუ საზრდოობს სტუდენტის წარმატებით და შენ ხვდები, რომ როდესაც ერთხელ უკვე რაღაცა მიაღწია რაღაც კონკრეტულ ნიშას, აღარ გაჩერდე და ამას გიფასებს დასუ მოკლედ და შესაბამისად აი ამიტომ უნდა აირჩიონ სტუდენტებმა დასუ. განსაკუთრებით ჩემი მიმართულებით, ახლა ძალიან კარგად ვარ ყოველი სამართლის ფაკულტეტზე, რაც და როგორც არის დასუში და ყველა ითვალისწინებს მოკლედ სტუდენტს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დასუში თითოეულ ფაკულტეტს ყავს ძალიან კვალიფიციური ლექტორები.
კონკრეტულად სამართლის შემთხვევაში ესენი არიან მოსამართლეები, პროკურორები და ასე შემდეგ. თქვენ როგორ გაიხსენებთ ამ ადამიანებთან კომუნიკაციის პერიოდს? რამდენად კარგად გახსენდებათ ლექტორებთან ურთიერთობა? ვფიქრობ, რომ ეს არის დასუს აკადემიური პერსონალი, არის საკმაოდ კვალიფიციური და აი თქვენ სწორად ახსენეთ მოსამართლეები, პროკურორები. დიახ, მე არ დამავიწყდება, როდესაც პირველად შევდგი ფეხი ქალბატონი მაია ოშხარელის საგანზე. დღეს ქალბატონი მაია სამწუხაროდ ცოცხალი აღარ არის, ყველას ძალიან ძალიან დაგწუხდა გული და აი ქალბატონი მაიას საგანზე ჯდომამ განაპირობა, რომ კი მე უნდა ამერჩია სისხლის სამართალი და პირველად ზუსტად რაც გავაკეთე, ჩავაბარე ადვოკატთა საკვალიფიკაციო გამოცდა, სწორედ სისხლის სამართლის მიმართულებით ერთი კონკრეტული სპეციალიზაცია ავიღე და ჯერ სისხლის სამართალზე გავედი, შემდეგ სამოქალაქო და რა თქმა უნდა ისიც ჩავაბარე და ეს იყო ქალბატონი მაიას დამსახურება. მაშინ ის იყო უზენაესი სასამართლოს მოსამართლე, წარმოუდგენელი პრაქტიკული გამოცდილებით და არიშურებდა არასდროს ამ გამოცდილების გაზიარებას სტუდენტებისთვის. ასევე არ დამავიწყდება ის შთაბეჭდილება, როდესაც პირველად მე ვიჯექი ქალბატონი ეკასირაძის საგანზე, საერთაშორისო საჯარო სამართალი. ამან განაპირობა ის, რომ შემდეგ ყველა არჩევითი საგანი ამირჩი, რასაც ის ასწავლიდა უკვე დიპლომატიური და საკონსულო სამართალი და საერთაშორისო ორგანიზაციების სამართალი. აი ვფიქრობდი, ვუყურებდი და ვფიქრობდი, როგორ შეიძლება აი ამ ასეთი ცოდნა და როგორც ადამიანმა და მე რო უკვე ასე კარგად გავუზიაროს ეს სტუდენტს და მადლობა სტასოს ამისთვის, რომ ასეთ ადამიანებთან მქონდა კომუნიკაცია და შემხებლობა. ასევე ბატონი ბესო მეურმიშვილი, რომელიც ჩემი საბაკალავრო ნაშრომის ხელმძღვანელია და დღეს უკვე მე მისი დოქტორანტი ვარ, მადლობა მას ამისთვის, იმიტომ რომ ბატონი ბესო არის პრაქტიკოსი პროკურორი, სხვა გამოცდილებით, მოკლედ უშრეთ გამოცდილებით და ძალიან საინტერესოა მასთან ურთიერთობაც. ასევე მასწავლი და ისისხლის სამართლის პროცესს და მე რო უკვე გაღრმავებულ საგნებს და ბატონ ბესოსთან ეს ურთიერთობა იყო ძალიან საინტერესო. ბატონი გიორგი გოგიაშვილი, რომელიც საკონსტიტუციო სამართალს მიკითხავდა პირველ კურსზე და პირველი სემესტრიდან მქონდა მასთან შეხება, აგერ უკვე დოქტორანტი ვარ და დღესაც და აი ამ ადამიანებთან, ასეთი გამოცდილების ადამიანებთან ურთიერთობა სტუდენტისთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. უყურებს მათ, იღებს მათ მაგალითად და ცდილობს, რომ მათი მიასედი მაინც გააკეთოს. შესაბამისად, როდესაც ასეთ ადამიანებთან გაქვს ურთიერთობა, შენ ცდილობ, რომ მაქსიმალურად მოტივირებული ხარ, რომ არაფერი შეგეშალოს, რომ არაფერი დააკლოს შენს გამოცდას, შენს შუალედურ გამოცდას თუნდაც. ამიტომ ეს სტასუსში არის ძალიან კარგად გაკეთებული. მადლობა სტასუს ამისთვის, რომ ასეთ ადამიანებთან მაქვს ურთიერთობა და დღესაც მე სტასუს დოქტორანტი ვარ სწორედ ამიტომ. თეორიულ და პრაქტიკულ სწავლებაზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ. ახლა რაც ყველაზე მეტად მაინტერესებს, რამდენად მოახდინა ამ ყველაფერმა გავლენა თქვენს პროფესიულ განვითარებასა და ზრდაზე? აი ამ პროცესში რამდენად მოახდინა გავლენა თქვათ იგივე პრაქტიკულმა გამოცდილებამ ან თეორიულმა ცოდნამ, რაც ამ უნივერსიტეტში მიიღეს? კი, თეორიული ცოდნა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჯერ კიდევ საბაკალავრო სწავლების მესამე კურსზე ვიყავი, როდესაც მე გავხდი თბილისის საქალაქო სამართლოში სტაჟიორი. ეს იყო ჩემი პირველი ნაბიჯი რაც პრაქტიკაში შეგმის და ის რომ არა ის თეორიული ბაზისი რაც მე მაშინ მქონდა ძალიან გამიჭირდებოდა იმ პრაქტიკაში შესვლაც. რა თქმა უნდა პრაქტიკა სრულიად თავდაყირა აყენებს კიდე ყველაფერს და ცალკე სამყაროა, მაგრამ აი ეს დასუში მიღებულმა თუნდაც იმიტირებულ პროცესებზე გამოცდილებამ, ასევე ამ თეორიულმა ცოდნამ, აი როდესაც შევდგი სასამართლოში ფეხი, უცხოთ არ ვგრძენი თავი და ეს ძალიან კარგი იყო. შესაბამისად კი როდესაც დასუში მქონდა ესეთი შედეგი სწავლების, ამიტომ გავხდი მე საქალაქო სასამართლო სტაჟიორიც და დასუ მითამაშა ამაში ძალიან დიდი როლი და მე რო უკვე როდესაც მე გავედი ადვოკატთა საკვალიფიკაციო გამოცდებზე, ეს იყო სტაცოში მიღებული თეორიული ცოდნის შედეგი. რა თქმა უნდა დაახლოებით გამოცდელთა მესამედი აპარებს ამ გამოცდას ყოველ გასვლაზე და ძალიან ესეთი შუეთიც არის, რომ აი პირველივე მცდელობაზე ჩააპარო. ეს არ არის მხოლოდ თეორიული ცოდნაზეც დამოკიდებული ეს გამოცდა, მინდა გითხრათ, იქ ბევრი სხვა ფაქტორია, მაგრამ აი ის რომ მე მქონდა ძლიერი საყრდენის დასუში აი ამ თეორიული გამოცდილების თვალსაზრისით, კი მე ეს გამოცდებით ორჯერ გავედი, ერთხელ სისხლის სამართლის სპეციალიზაციით და თალკე უკვე სამოქალაქო სამართლის სპეციალიზაციით, ორივეჯერ პირველივე ცდაზე ჩავაბარე, რა თქმა უნდა თან საკმაოდ მაღალი შედეგით და კარგი შედეგით და შესაბამისად კი ეს დასუს დამსახურება, რომ მე აი ესე ასე რომ ვთქვათ მარტივად გავედი ფონს ამ გამოცდებზე. ძალიან რთული გამოცდაა, ჩემი მიზანი იყო როგორც კი დავასრულებდი საბაკალავრო სწავლებას გავსულიყავი ამ გამოცდაზე და ძალიან დიდი შიშები მქონდა, მაგრამ სამწუხაროდ კარგად ჩაიარა ამ ყველაფერმა.
რაცახება სირთულეებს თქვენს პროფესიაში? ყველა პროფესიას გარკვეულწილად შეიძლება ითქვას, რომ ახლავს თან ყოველგვარი სირთულე, არა მხოლოდ გამოცდების მიმართულებით, არამედ ზოგადად კარიერული წინსვლის პროცესში. აი ამ სირთულეებზე რომ ვისაუბროთ, რა სირთულეები შეგხვდათ პირადად თქვენ? ან შეგხვდათ თუ არა? რა თქმა უნდა შეგხვდა, იმიტომ რომ სამართალი ისეთი სფეროა, რომ ძალიან ბევრი პროფესიონალი ყავს ამ სფეროში ჩვენს ქვეყანაში საბედნიეროდ და ძალიან კონკურენტული გარემოა. შესაბამისად სირთულეების წინ ვართ ყოველდღიურად. მე სირთულის წინაშე ვარ მაშინაც, როდესაც პირობითად სხდომაზე ვზივარ და გვერდზე ძლიერი კონკურენტი მიზის. შესაბამისად მუდმივი პროცესია ეს, უწყვეტი პროცესია ეს სირთულის გადალახვა და თუ პირობითად ერთ დღეს ხარ სხდომაზე პრაქტიკაში, პრაქტიკიდან გამომდინარეობით მოსარჩელე მეორე დღეს ხარ მოპასუხე. ან თუ დღეს ხარ რაღაც კონკრეტულ შემთხვევაში ერთ ინტერესიცაო, მეორე დღეს შეიძლება ამის ხანაირად და ცოტა გჭირდეს და ძალიან რთულია, ასევე ძალიან რთულია იგივე სისხლის სამართლის პროცესებზე დაცვის მხარეთ ყოფნა და ბრალდების მხარესთან ჭიდილი და ამ სირთულეებს ყოველდღე გადიხარ და გარკვეულწილად სანამ რაღაც კონკრეტულ ნიშას მიაღწევ შენს პროფესიაში, იქ მისასვლელამდეც საკმაოდ რთული გზის გავლა გიწევს ამ კონკურენტულ გარემოში. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ გქონდეს აი ეს ძლიერი პრაქტიკული გამოცდილება პიროვნულ ძლიერ უნარჩვევებთან და თვისებებთან ერთადაც უნდა იყო უდრეკი და არ უნდა შეუშინდე ამ სირთულეებს და პირიქით ნებისმიერი მარცხი უნდა იყოს შენთვის იმის მოტივაცია, რომ ახლიდან დაიწყო ამ კონკრეტულ საქმესთან ჭიდილი და მარცხის გარეშე არც არსებობს. შესაბამისად მეც მიწვნევია ეს მარცხი ხები რა თქმა უნდა, მაგრამ აი ამ ჩვენი და როგორც ასევე სხვა პროფესიების მთავარი საერთენი არის ის, რომ არ გაჩერდე და გააგრძელო ყოველი მარცხის შემდეგ კიდევ უფრო დიდი ენერგიით და მოტივაციით. თქვენს პროფესიაში ძალიან მნიშვნელოვანია მიზანდასახულობა. როგორი არის თქვენი წარმატების ფორმულა? კი, მე ამას არ ვსაუბრობ. აი მისნის დასახვა და ამ მისნისკენ სწრაფვა შეიძლება დაგჭირდეს წლები, მაგრამ გაუჩერებლად. მე 11 წლის წინ ჩავაყარეს დასუში და იმ დღიდან მოყოლებული, ბაკალავრის პირველი დღიდან მოყოლებული მაქვს დასახული მიზანი, რომ აი ამ კონკრეტული მისნისკენ ვისწრაფვი და 11 წელი ეს პროცესი არ გაჩერებულა და არც დღეს არ ჩერდება, რა თქმა უნდა. და წარმატების ფორმულას რაც შეეხება, საკუთარი საქმის სიყვარულის გარეშე ვფიქრობ, რომ რაც არ უნდა მიზანი ვისახოთ, რაც არ უნდა ვიკითხოთ, ვიშრომოთ, წეროთ და ასე შემდეგ, თუ ეს საქმე არ გიყვარს და თუ მთელი გული არ გაგჩადებული შენ საქმეში, მაინც ვერ მიაღწევ კონკრეტულ მიზანს. შესაბამისად წარმატების ფორმულა არის, რომ გიყვარდეს შენი საქმიანობა და ისწრაფო აი ამ მიზნებისკენ გაუჩერებლად და მუდამ. უმნიშვნელოვანესი პროცესია ჩვენს ცხოვრებაში და ერთ-ერთი ალბათ ყველაზე გარდამტეხი პროფესიის შერჩევა. რას ურჩევთ აბიტურიენტებს და იმ ადამიანებს, რომლებიც ახლა დგამენ ამ ნაბიჯებს? როგორ ფიქრობთ, რა არის გასათვალისწინებელი, ვთქვათ, პროფესიის არჩევის პროცესში? დღეს გარკვეულწილად და არამხოლოდ დღეს დამკვიდრდა რაღაც ისეთი ტენდენცია, რომ თავიდანვე ცდილობენ აირჩიონ ისეთი სფერო, რომელიც შეიძლება იყოს მაღალ ანაზღაურებადი და ეს ძალიან კარგია, რომ ასე ფიქრობენ და ასეც უნდა ვიფიქროთ კი ბატონო, თუმცა არც რა შემთხვევაში არ უნდა გავაკეთოთ ისეთი საქმე და არ უნდა ვირჩიოთ ისეთი საქმე, რომელიც მთელი გულით არ გვიყვარს. პირობითად მე შეიძლება გამოსულიყავი კარგი მაგალითად ბუღალტერი, იმიტომ რომ მათემატიკის მიმართულებით ძალიან კარგი შედეგები მქონდა და მიყვარს კიდეც ეს სფერო, მაგრამ მათემატიკა უფრო სწორად საგანი, მაგრამ ვერაფერ უქნებოდი ბუღალტერი, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ განა ის, რომ ეს ცუდი სფეროა, რა თქმა უნდა, ძალიან საჭირო და კარგი სფეროა, მაგრამ ნუ ვერ ვიქნებოდი, იმიტომ რომ არ მიყვარს ეს სფერო. მაგრამ აი როდესაც გიყვარს შენი სფერო, აი ამ მიმართულებით უნდა იფიქრონ აბიტურიენტებმაც, რა უნდა უყვარდეთ, უნდა უნდოდეთ ის, რასაც ირჩევენ და მხოლოდ იმ მიმართულებით არ უნდა გადაწყვიტონ კონკრეტული საკითხი, რომ შეიძლება ეს იყოს საკმაოდ კარგად შემოსავლიანი საქმე. როდესაც გეყვარება შენი პროფესია, მე ის შენთვისაც კარგად შემოსავლიანი გახდება, რა თქმა უნდა, ბევრი შრომის შედეგად. ამიტომ მე ვურჩევდი აბიტურიენტებს, რომ იფიქრონ იმ მიმართულებით, რა გამოსდით კარგად, რა უყვართ და აი საერთჩიონ და არა სხვა მიმართულებებით არ გააკეთონ არჩევანი, სხვა რაღაცებზე დაყარდნობით. აი კომპლექსურად უნდა იყოს ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მაგრამ ვურჩევდი, რომ უყვარდეთ ის, რასაც აირჩევენ და ის აირჩიონ, რაც უყვართ მოკლედ.
რაც შეეხება უნივერსიტეტს, სრულად გულწრფელად რომ ვისაუბროთ, უნდა აირჩიან თუ არა მათ დასწრ და რატომ უნდა აირჩიან? ჩემ პასუხი ცალსახაა, რომ დიახ, უნდა აირჩიან, იმიტომ რომ მე ერთხელ არ ამირჩევი ეს დასწრ, მე სამჯერ ავირჩი ეს დასწრ და ბაკალავრის შემდეგ საერთო სამაგისტრო გამოცდა, როდესაც ჩავაბარე, პირველად დასწრში მოვედიში და გამოცდების ჩასაბარებლად და არც მიფიქრია სხვა უნივერსიტეტზე და მაგისტრატურის შემდეგ 2019 წელს დაამთავრე მე მაგისტრატურა და აგერო დღეს 2024 წელია და სადოქტორო პროგრამაზეც დასვში მოვედი და ისევ არ მიფიქრია სხვაზე, იმიტომ რომ აი როგორც თავიდან აღვნიშნე, სტუდენტზე მორგებული, სტუდენტის ინტერესებზე ორიენტირებული გარემოა დასვში და კი სტუდენტებმა უნდა აირჩიონ დასუ, უნდა იშრომონ, ისწავლონ და დასუც ამას აუცილებლად დაუფასებს მათ და დაინახოს რა თქმა უნდა. და ბოლო კითხვასაც დაგისვამთ, როგორ ფიქრობთ, რა გავლენას ახდენს უმაღლესი განათლება ადამიანზე? რამდენად არის საჭირო უმაღლესი განათლების მიღება? უმაღლესი განათლების მიღება, გარდა იმისა, რომ რაღაც კონკრეტულ სფეროში სპეციალიზირდებით და რაღაც კონკრეტული სფეროს მიმართულებით ხდებით ამ სფეროს წარმომადგენლები და სპეციალისტები, სულ სხვა რაღაცას აძლევს კიდევ ადამიანს. პირველად ზრდის პირველ რიგში და დიახ, უმაღლესი განათლება შეძლების დაგვარა და მაქსიმალურად იქნება ძალიან კარგი, რომ თავისი სფეროს მიმართულებით მიიღონ სტუდენტებმა, იმიტომ რომ უმაღლესი განათლების მიზანი მხოლოდ ეს განათლების მიღება და მიცემა არ არის ადამიანისთვის და მისი პიროვნულად ჩამოყალიბება. აი გარდა იმისა, რომ რაღაც კონკრეტულ საგნებს ვაპარებთ, სულ გამოცდებზე ვართ, ასე შემდეგ, ჩვენ ურთიერთობებს ვწავლობთ, ჩვენ პიროვნულად ვიზრდებით. აი სოციალიზაცია არის უმაღლესი განათლების ერთ-ერთი მნიშვნელობა მიზანი და კი ამას უნივერსიტეტი აკეთებს, რომ პირის სოციალიზაციას ცხოვრებისთვის ამზადებს უმაღლესი განათლება ადამიანს და მერე უკვე აი რთული ცხოვრებაზე შესაძლებლად უმაღლესი განათლებაში მიღებული გამოცდილება და არა მხოლოდ განათლება, გამოცდილება არის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად უმაღლესი განათლება ადამიანის პიროვნებად ფორმირებაში უდიდეს როლს თამაშობს და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო ინტერვიუსთვის, ჩვენი განათლებისთვის. დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. მე გეტყვით, რომ ჩვენი სტუმარი იყო მარიამ გურჯიძე. მადლობა, რომ გვიყურეთ. მე კიდევ დროებით გემშვიდობებით. დახვდით.